თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი დაარსების თარიღს წელს პირველად უჩვეულო სიჩუმით ხვდება. აუდიტორიები ცარიელია. Სასწავლო პროცესი კვლავ დისტანციურად მიმდინარეობს. Კავკასიაში პირველი ეროვნული უნივერსიტეტი სტუდენტებისთვის დღემდე ინარჩუნებს პირველობას. გასვლითი პროგრამები საერთაშორისო დონის პროფესიონალი, ასე თქვა, ლექტორები და პროფესორები და რაც მთავარია, ის ადამიანები, ვინც ამ უნივერსიტეტში სწავლობენ, კურსელები და ახალგაზრდები, რომლებთან ერთადაც შენ ყოველდღიურად ხდები უკეთესი და ის რესურსი, რაც მთავარია, რომელიც აქვს უნივერსიტეტს და რომელიც ასე თქვა, შეუქცევადია და გახვედრებს იმას, რომ შენ თუ გსურს, რომ ისწავლო, უნივერსიტეტი ამისთვის ყველაფერს მოგცემს. საზეიმო ღონისძიებების ნაცვლად უნივერსიტეტმა სტუდენტებს წელს საერთაშორისო ლექციების კურსი შესთავაზა, სადაც ქართველი და უცხოელი სტუდენტები 4 თვის განმავლობაში იქნებიან ჩართული. დღეს იწყება კონფერენცია, საერთაშორისო კონფერენცია სტუდენტებისთვის, რომელიც გასტანს 4 თვეს. და ამ 4 თვის განმავლობაში გამოჩენილი პროფესორები ოქსფორდიდან, კემბრიჯიდან, იენის უნივერსიტეტიდან, ვენეციის უნივერსიტეტიდან წაუკითხავენ ჩვენ სტუდენტებს ლექციებს და ეს იქნება 4 თვიანი კონფერენცია. 1918 წლის 8 თებერვალს კავკასიაში ევროპული ტიპის პირველი უმაღლესი სკოლა გაიხსნა. ეს უნივერსიტეტის საზოგადოების დამფუძნებელი კრების წევრებთან ერთად ივანე ჯავახიშვილის ძალისხმევით მოხდა. უნივერსიტეტის პირველ რექტორად პროფესორთა საბჭომ პეტრე მელიქიშვილი აირჩია. ახლად გახსნილ უნივერსიტეტში თავდაპირველად მხოლოდ სიბრძნისმეტყველების ფაკულტეტი არსებობდა. დღეს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში 240-მდე საგანმანათლებლო პროგრამაა და 27000-ზე მეტი სტუდენტი სწავლობს. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი 103 იუბილეს სარეაბილიტაციო სამუშაოებით შეხვდა. ისტორიული შენობის სარესტავრაციო სამუშაოები სტუმრებმაც დაათვალიერეს. მოვინახულეთ უნივერსიტეტის მეორე კორპუსი, სადაც სარეაბილიტაციო პროცესი მიმდინარეობს და ძალიან მიხარია, რომ მალე უნივერსიტეტს ექნება თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი კორპუსი, როგორც ეკადრება თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ისტორიას და თანამედროვეობას. სტუდენტებს განახლებულ ინტერიერთან ერთად ევროპული სტანდარტების სასწავლო პროგრამები სურთ, ისეთი, როგორზეც ერთი საუკუნის წინ ამ უნივერსიტეტის დამფუძნებლები ოცნებობდნენ. ნანუ კამაშოლაშვილი, ევრონიუს ჯორჯია.